ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები უკვე იმუქრებიან მისცემს ქალი ვარ და ვინც ხმას არ მისცემს მერე ნახეთ-ასეთი განცხადებით გამოვიდა დღეს ყვარლის რაიონის სოფელ ჩანთლისყურში ერთ-ერთი აქტივისტი. ის სხვა თანამოაზრეებთან ერთად ქართული ოცნების წევრ დავიტ ქევხიშვილისა და მოსახლეობის შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. სახელისუფლებო გუნდის აქტივისტები აგრესიულები იყვნენ ჟურნალისტების მიმართაც. მე მიყვარს საქართველო და ხმა მე მომედი მე საქართველო რომ მიყვარს და მე ვარ მიხეილ სააკაშვილის ქალი. მიხეილ სააკაშვილის უნდა მისცეს ჩვენი სოფელმა ხალხმა ყველამაც. ვისაც ვის უნდა იმას ყველას ყველა ვინც არიან ახა ვინც თუ არ მოგცემდა მე რა გავიგებ და ვინ არ მოგცე და სიას დავწერე და მე რა ნახავ. ეს ვინ დაგავალოთ ხო სია უნდა დაწერე. მე იმენა მე.